შეხვედრა გორის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ინვალიდ მეომართა და დაღუპულ მებრძოლთა კავშირის წარმომადგენლები სხვადასხვა სფეროში მომუშავე ქალებს შეხვდნენ. შეხვედრის თემა იყო გენდერული თანასწორობა პოლიტიკურ პროცესებში. მონაწილეებმა იმსჯელეს გენდერული თანასწორობის კუთხით რეგიონში არსებულ პრობლემებზე და პრობლემების მოგვარების გზებზე. შეხვედრის მონაწილეთა განცხადებით, აუცილებელია პოლიტიკოს ქალთა როლის გაზრდა საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებში. მოწვეული ყავს აქტიური ლიდერი ქალები, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, პოლიტიკური პარტიის წევრები და ყვა ინტერესებს გენდერული რატომ არ არის მიღწეული გენდერული თანასწორობა პოლიტიკურ პროცესებში. როგორც ცნობილია, დაბალანსებული არ არის ქართული პოლიტიკა, ანუ გენდერული თანასწორობა არ არის ქართულ პოლიტიკაში და ამიტომ საჭიროა ჩვენი სიტყვა ვთქვათ ქალებმა.